არჩევნების შემდეგ ნიკოლა სარკოზი და ფრანსუა ოლანდი ერთად პირველად გამოჩნდნენ. საფრანგეთის ახლადარჩეული პრეზიდენტი და ჯერ კიდევ მოქმედი პრეზიდენტი გამარჯვების დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე ერთმანეთის გვერდიგვერდ იდგნენ. შემდეგ კი უცნობი ჯარისკაცის საფლავზე გვირგვინი ერთად მიიტანეს. ფრანსუა ოლანდის ინაუგურაცია 15 მაისს გაიმართება პრეზიდენტის რანგში პირველი ოფიციალური ვიზიტით ახალი პრეზიდენტი ბერლინსა და ვაშინგტონში გაემგზავრება. Okay. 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 Ok